ხ მხოლოდ არ დაიდარდო ეთერში ჩვენს რეიტინგულ და უდარდელ ტალღაზე რადიო დუეტი თაკო მელიქიშვილთან ერთად მოგესალმებით ყველას. კიდევ ერთხელ ვისი რადიო მიმღები ჩვენს ტალღაზე არის მომართული და მსურს არ მოგიდგინო ჩვენი გადაცემის რიგით პირველი სტუმარი მომღერალი რომელიც გიყვართ მისი სიმღერები დიახ გიორგი ციკლაური გვესტუმრა დღეს ახალი სიმღერით ცოცხალი შესრულებით ასე რომ მივესალმებით ჩვენს სტუმარს მოგესალმებით დიდი სიყვარული საღამომშვიდობის მადლობა პირველ რიგში ჩვენთან მობრძანებისთვის. ძალიან მიხარია ის რომ გვესტუმრე ახალი სიმღერით, ის რომ გვექნება როგორც უკვე აღნიშნე გადაცემის საწყის ცოცხალი შესრულება და ბევრ სიახლებზე ვისაუბრებთ, რომელიც იგეგმება შენს შემოქმედებაში, ასე ვთქვათ. როგორ ხარ? იდეალურად ვგრძნობ თავს. მოგესალმებით ყველას. დიდი მადლობა ჩემი დღეს აქ მოწვევისთვის და როგორც ყოველთვის ვარ მშვენიერ ხასიათზე. ცოტა ახალი გაუძებული ვარ მეძინება, მაგრამ ანუ შენთვის ახლა დილაა ხო თუ დღე? შენთვის დილაა, კი. გასაგებია. კარგი, მე მაინტერესებს შენ აი მთლიანობაში, მოდი შევაჯამოთ 2019 წელი რამდენად წარმატებული იყო შენთვის და იმ სიახლებზე ვისაუბროთ, ანუ შემოქმედებით სიახლებზე, რომელიც იგეგმება 2020 წელს. 2019 წელი იყო ნორმალური წელი ჩემთვის და 2020 წელს რაც შეეხება 2020-იანი რაღაცა ამბობენ რომ ისეთი განსაკუთრებული წელი იქნება ყველასთვისო და მე აი უკვე განსაკუთრებულად წელს ანუ ეს წელი რაც დაიწყო და ის შენთვის პირადად აი ხო ხედავ სულ რაღაც რამდენიმე დღეარი რაც დაიწყო და უკვე ეთერში ვივარ შენთან და კარგია კარგი საწყისია იმიტომ რომ ჩვენ გარდა იმისა რომ კოლეგები ვარ პირველ რიგში ჩვენ მეგობრები ვარ წლების მეგობრები და მე ყოველთვის მიხარია შენი სტუმრობა ჩვენ და ყოველთვის გამიხარდება შენი აქტიურობა, ბევრი ახალი სიმღერები, ხო? ეხა მეტყობა, ხო? რომ მეტნიერი ვარ. კარგი, რაც შეეხება სიმღერას, რომელსაც დღეს შენ ლაივში შემოგთავაზებ, ამ სიმღერაზე ერთობლივად შევჯერდით, რომ დღეს ცოცხლად შესრულებულიყო ჩვენს ეთერში, იმიტომ რომ ეს სიმღერა უყვარს არ დაიდარდოს მსმენელს. არა მარტო არ დაიდარდოს მსმენელს, ეს სიმღერა გაჟღერდა თუ არა თითქმის ყველა შეყვარებულმა ადამიანმა, აიტაცა ყველას, ვისაც შეუძლია სიყვარული და მოდი აი ამ სიმღერაზე ვისაუბროთ, რომლის ავტორიც გახლავთ ჩემი ცირაკობზიშვილი, რომელიც გვისმენს და დიდი სიყვარულით მოვიკითხავ მას ჩვენი ეთერის საშუალებით. ნიცი რა, აი ლაივში რაც ნოვიმღერო ეხლა მინდოდა რაღაცა ახალი წამომეღო, მაგრამ არა, ახალი არა. ვერ მოხერხ და ვერ მოეწყო. ნიცი რა არის, არა, ეს არასწორი იქნებოდა. ხალხი, რომელსაც უყვარს შენი სიმღერა, უნდა შესრულდეს ლაივში ჩემს გადაცემაში. ეს იყო ჩემი მოთხოვნა, კი ბატონო. ხო და ეს სიმღერა კიდე, ნუ ჩემი ძალიან საყვარელი სიმღერა ჩემი რეპერტუარიდან. შენი ცირაკი რა, ჩემი ცირაბზიშვილი დაწერილი არის. კარგი, კი ბატონო, ეხლა ეთერში დაგეთანხმები და ეს არის რაღაცა მე ვფიქრობ შენი სავიზიტო ბარათი. რამდენიმე წლის სიმღერაა ეს. კი, დაახლოებით ალბათ 3 წლის. და ეხლა ხერხდება ამ სიმღერაზე ვიდეო რგოლის გაკეთება, რომელსაც გადაიღებს ზურა ციციშვილი, ცირას მეუღლე. ზურაზე რო თქვა, ჩემი ზურა თქვა. ნუ შენ ზურას ბევრი ჩემი ოჯახის წევრია თუ. და რა ვიცი, აი ველოდები სულ მოუთნელად როდის დავიწყებ. როდის დაიწყება ამ ვიდეო რგოლზე მუშაობა, გიო? აი ეხლა დავიწყეთ ამაზე. სცენარი გვაქვს უკვე ვიცით რა. სცენარი იწერება. და ნუ იდეაში ერთ საიდუმლოს გეტყვი ეხლა. იდეაში გვაქვს რომ ანუ გავაკეთოთ საქართველოს გარეთ და რამდენად მოხერხდება და რამდენად მოვახერხებთ ეგ უკვე. ამერიკაში თუ წახვალთ მე წამიყვანეთ. ვიფიქრებთ. ესე იგი საქართველოს მიღმა მოხდება ამ ვიდეო რგოლის გადაღება. იცი რა, მე გეთახმები, ანუ ვფიქრობ რომ არ დაგვიანდა ამ სიმღერაზე ვიდეო რგოლის გადაღება, ანუ სიმღერამ თავისი გააკეთა და შემდეგ უკვე წლების შემდეგ ამ სიმღერას უკვე ვიდეო რგოლი რო ექნება, კიდევ ერთხელ გაცოცხლდება და შეიძლება უფრო მეტი სიყვარული და მოწონებაც კი დაიმსახუროს. და უფრო მეტი მსმენელი შეიძინოს. კარგი და ცირას ეკუთვნის მუსიკა, ტექსტი, არანჟირება, სიმღერა არის ცირას ეკუთვნის თავის მინუსიან, პლუსიან, ჩაწერიან, ყველაფერიან. შენასრულებ. მე მღერი უბრალოდ თორემე სიმღერა სახელწოდებით მაინც მიყვარხარ.
კი ბატონო, ესე იგი. ხო, ცოტა ხანში. კარგი, ჯერ გავაგზავნოთ საუბარი. ესე იგი, ამ სიმღერაზე მოხდება ვიდეო რგოლის გადაღება და კიდევ აი უახლოესი გეგმები ვიცით უკვე, რაღაც ახალ სიმღერებზე მიდის მუშაობა აქტიურად. ახალ სიმღერებზე მიდის მუშაობა. ეხა ეთერში მიღმა მითხარი, რომ ახალი სიმღერაც იქნებაო, ხო? მე რეკე ხარ, ეთერში არ მოგითხრა, ესე გითხარი თორე შენ ეთერში. არ, ეთერშიც უნდა აღნიშნო, უნდა დააპიარო ყველაფერი, გიორგი. ხო, ახალ სიმღერებზე მიდის მუშაობა. ისევ ცირამიკეთებს მომიწია რიგმა. რიგში ვიდექი, მაგრამ მომიწია კიდევ კარგი. Და რა ვიცი, ცოტა სხვა მიმართულების სიმღერა იქნება, უფრო ცოტა საცეკვაო. ანუ პოზიტიური. ხო, აი ესეთი, აი თინეიჯერებისთვის ალბათ უფრო რა, რომ დავარქვათ ესე და ნუ არ იქნება ეს როგორც ჩემი ყველა სიმღერა, ნუ ნაღვლიანი ტასკა და რაღაცა. ხო, იცი რატო, აი მე წინა გადაცემის დროს არ მახსოვს ახლა რომ გადაცემას გავიხსენებ ახლა, მაგრამ ჩვენ აღვნიშნე და პირადად მეც დაგეთანხმე, რომ რაღაცა ის შენი ხმა მაინც უფრო სევდასთან ასოცირდება. ეს არ ნიშნავს იმას, რომ ადამიანი სევდიანია. ხო, მე რა, თუმცა რაღაცა იხმის ტემპრი რატომღაც ჩემთვის უფრო შენი ჟღერს სევდიან სიმღერებში. მე თანხმები? ხო და ეს სიმღერა სევდის ფერი მონატრება მომერი ეს იწყება ზუსტად. ეს ეს უნდა დავარღვიოთ და იქნება ესე იგი თინეიჯერებისთვის გათვლილი სიმღერა 20-იანს რომ მოუხდებათ. აი 20-20 რომ მოუხდება ესეთ სიმღერა იქნება. გასაგებია. კარგი, მაშინ ახლა ჩვენ უკვე შეგვიძლია ვიმღეროთ სიმღერა მაინც მიყვარხარ. ძალიან მიხარია რომ ეს სიმღერა ჩემს გადაცემაში ექსკლუზივის სახით შესრულდება ლაივში, იმიტომ რომ მიყვარს ეს სიმღერა და ფიქრობ ალბათ ჩვენი მსმენელის დაგვეთანხმება რომ ყოველთვის საინტერესო მოსასმენია როცა ლაივში სრულდება ესა თუ ის სიმღერა, იმიტომ რომ ყოველთვის ცოტა სხვანაირი გამოდის თავისთავად.